გამარჯობა. მოგესალმებით, მე გახლავართ მერაბ ხათაბაძე. აქ ცხოვრობ, აქვე მეათე აკორპუსში. თქვენი უბნელი ვარ, თქვენი მეზობელი ვარ. ამავე დროს მე გახლავართ ბატონ დავით უსუპაშვილის თანამოაზრე, ვარ რესპუბლიკური პარტიის წევრი. ეს მინდა რომ ჩვენს უბნელებს წარუდგინოთ ბატონი დავითი უკვე როგორც საბურთალოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. ბატონ დავითი, გახლავთ კოალიცია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის მოადგილე, გახლავთ რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, გახლავთ ერთადერთი დიპლომირებული პროფესიონალი პოლიტიკოსი, საჯარო პოლიტიკის მაგისტრია. სხვადასხვა როცა საუბრობენ ჩვენთან აი ამ პოლიტიკის და პოლიტიკოსების პროფესიონალიზმზე და კვალიფიკაციაზე, ეს შემიძლია გითხრათ, რომ ის არის საჯარო პოლიტიკის მაგისტრი. ახლა მე მინდა ჩემი ხედვით მოგახსენოთ ის პრობლემები, რომელიც უშუალოდ ჩვენ უბანს აწუხებს. ზოგადი პრობლემები ყველას გვესმის. გასაგებია ეს ზოგადი პრობლემები, რაც არის. მაგრამ არის კიდე პრობლემა, რომელიც უშუალოდ ჩვენ გვაწუხებს. ჩემი აზრით, პირველი პრობლემა, აი ახლა აქ ამ უბანში მცხოვრები ადამიანებისთვის, ეგ არის ტრანსპორტის პრობლემა. აქედან რომ ტრასაზე ჩახვიდე, უბრალოდ აქედან რომ საბურთალოზე ჩახვიდე, ორი ბატონ დავით, ორი ტრანსპორტი უნდა გამოიცვალო. აი ეს არის ის ეგრეთ წოდებული მეტი სარგებელი ხალხს, რომლითაც დღეს უკვე ჩვენი ოპონენტები ცდილობენ ამომრჩევლის კიდე ერთხელ მოტყუებას. დიდი მადლობა. ეხლა თურინეს სურთ, რომ გადმოგცეთ სიტყვა მითხარით. კი ბატონო, მოგძანდით. აგერ შემიძლია ესევე თქვე ეგერ. ბატონ დავით. ბატონო დავით, 400,000 ლარი ვალიმართ ბიუჯეტის. ახლა შეიძლება კურიოზი იყოს, რასაც გეტყვით, მაგრამ ვეხორწები 13 წელწადი ამ ხელისუფლებას, გადამახდევინეთ მეთქი და არ მახდევინეთ. ახლა გაგეცინებთ. აქ ახლა არ არის ის ადგილი, რომ ყველაფერი დეტალურად, იმიტომ 13 ტომია სისხლის სამართლის საქმე. დამნაშავეები იყვნენ ძებნილები. ჩვენ საქმე გვაქვს ვისთან? კუბლაშვილებთან. მე რასაც ვობო, ყველაფერს დოკუმენტურად ვაბო. კუბლაშვილების დეიდაშვილმა, დედის დეიდაშვილმა, დიდბარიძემ შეომისია ჩემ ფირმაში, პირველი ტერმინალი გავხსენი მე საქართველოში, შეომისია, დააყალბეს ჩემი არყოფნაში, წესდება და ყალბი წესდებით მუშაობდნენ. მე ესენი გავყარე ერთი წლის მერე, მაგრამ არის საზოგადოების თანხები მითვისებული. ჩატარებული პრივატიზაცია 1720 კვადრატული მეტრი ჩემი გარემონტებული, აშენებული, გაუკეთეს პრივატიზაცია, გააფორმეს 150 კვადრატული მეტრად და გადაიხადეს 8720 ლარი. ახლა მე ამ მოკლე მონაკვეთით მე ყველაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ თქვენთან შეხვედრა აუცილებელია. მე გპირდებით რომ მოგისმენთ, მაგრამ სანამ ოპოზიციაში ვიქნები, ვერც მე დაგეხმარებით. ამიტომ 1 ოქტომბერს უნდა შევცვალოთ თქვენს ხელისუფლებას, რომ მე თქვენი პრობლემაც მოგვარეს. მადლობა რომ მოგზანდით აქ. მადლობა რომ გსურთ მომისმინოთ და მადლობა რომ გსურთ ვითხრათ თქვენი მოსაზრებები. არჩევნების წინ აქტიურდება ხოლმე ასეთი შეხვედრები და გამოვიყენოთ ამისთვის. ჩვენ ყველა ქართველებმა ამ ქვეყნის მოქალაქეებმა ერთმანეთი ერთად დავინახოთ. ტელევიზორში ვინახავს საარჩევნო უბანზე შეხვალ. კაცი არ დაგხვდება იქ. ერთი გოგონა ტრიალებს ყავას შემოგთავაზებს, ხომ არ გინდაო? თავში არავის მოსდის ის აზრი, რომ იქ ვიღაცა უნდა დაუდგე გვერდში და მეთვალყურე დაუწესო, რომ ვის აძლევს ხმას და ხო არ გააყალბა. ეს ქურდობა უნდა დამთავრდეს არჩევნებზე. ამიტომ ეს ყველაფერი ძალიან მალე მორჩება. ის ამბავი, რომ ვიღაცამ დაუსამხურებელი შეურაცხყოფა მოგაყენათ, ამას უნდა მოვლა და მიხედვა. დიდი მადლობა, რომ აქ მოგზანდით და გითხარით ეს ამბავს. 1 ოქტომბერს ეს ყველაფერი ჩვენ შედეგამდე უნდა მივიყვანოთ და ყველა თქვენგანი სიმედი გვაქვს. არა მხოლოდ ხმის მოცემის კიდევ მეორე, არამედ კიდე ცოტა მეტი აქტიურობის, ვერჩი მდგომი ადამიანების გააქტიურების. დანარჩენი
დანარჩენი უკვე მე მგონი ყველაფერი გარკვეულია.